იაპონური ბრენდის შარფის ოფიციალური წარმომადგენელი საქართველოში ელიტ ელექტრონიკსი იქნება. კომპანიამ შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმს ხელი მოეწერა. დღესვე გაიმართა უახლესი ტექნოლოგიებით დამზადებული თხევად კრისტალური ტელევიზორის პრეზენტაცია, რომელსაც უნიკალური ფერგაშლა აქვს, ვინაიდან მასში სამის ნაცვლად ოთხი ფერის კრისტალი გამოიყენება. 10 დღის განმავლობაში ელიტ ელექტრონიკსის კლიენტები სპეციალური შეთავაზებითაც ისარგებლებენ. შარფის ტელევიზორის შეძენის შემთხვევაში ისინი საჩუქრად iPod-ის მინი პორტატულ სისტემას მიიღებენ. ჩვენი მიზანიც იყო სწორედ შარფთან დადებული კონტრაქტის საფუძველზე, რომ შემოგვეტანა მაღალი ხარისხის პროდუქცია და შემოგვეთავაზებინა მაღალი ხარისხის პროდუქცია ჩვენი მომხმარებლისათვის. ჩვენთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მე ვფიქრობ, არა მარტო ელიტ ელექტრონიკის, არამედ ზოგადად ქვეყნისათვის, იმიტომ რომ ახალი ბრენდი, ახალი კომპანია შემოვიდა ჩვენს ბაზარზე. ეს უნიკალური ტექნოლოგია, რომელიც ოთხ ფერს აერთიანებს ერთმანეთში, ჩვენმა კომპანიამ დანერგა. ის ჩვეულებრივი ტელევიზორისგან მკვეთრად განსხვავდება. ფერების სიმრავლითა და ხარისხით დარწმუნებული ვარ, ქართველი მყიდველისთვის ჩვენი პროდუქცია აღმოჩენა იქნება.